მე ჩემი ძისშვილი მთელი ოჯახი ვჭამდით და აი ესე გუშინ გავიგე ინფორმაცია. თქვენი შეს კლინტიანო შენა. აი ეს არის სირცხვილი და მარაზმი და ამას ვაკეთებ ასე დემონსტრირებულად, იმიტომ რომ სკინტლიან ირსზე დალიეთ თქვენ თვითონ რისთვის უნდა იჭერდე ადამიანს, იცი? აი ამისთვის. იმისთვის არა, რისთვისაც იჭერენ დღესდღეისობით. აი ამისთვის უნდა იჭერდნენ. ჩემს მაცივარში ყოველთვის იყო, აი ერთი გახსნილი იყო და ერთი გაუხსნელი ბავშვებისთვის რძე, მაწონი, იოგურტი, არაჟანი, ყველაფერი. და რას ვსვავთ? და რას ვაძლევ ბავშვებს? შებუთვა კი აქვს და რეკლამა კი აქვს, საოცარი. სირცხვილია ეს ყველაფერი, სირცხვილი. ეხლა უნდა ვიგებდეთ ამას ამდენი წელია რომ ამას ვხმარობთ. დალიეთ თქვენ თვითონ სკინტლიანი რძე. და აი ესეც. აი ესე, არაჟანი, всё. წავიდა ნაგავში და დამთავრდება დღეიდან დარწმუნებული ვარ, გუშინდლიდან უფრო სწორედ თქვენი ბიზნესი აი გიღირდათ? რამხელა ბაზარი წააგეთ. ხო, აი, არ ვიცი, ხვდებით ალბათ, მაგრამ რაღა დროს.